სოფის მოვაკითხე სკოლაში. ჩემი სილამაზე და სიყვარული ხარ შენ. და შენ. არა შენ. არა შენ. შენ და მაქსიმე. შენ და მაქსიმე. ვინ არის ო დედას გოგო? ესე იგი, დღეს რა გეგმები გვაქვს? სოფი მიმყავს სკოლაში, იმაში ბოდიში სახლში, მაქსიმესთან. შემდეგ ფისო უნდა წავიყვანო დასაბანად. მართლმისმოწმობა დავკარგე და უნდა ავიღო თავიდან, განაცხადი შევავსო. სიო, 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 სიო. მე თამაშკინის საქმეები მაქვს. ძალიან საქმეები მაქვს დღეს და ძალიან, ძალიან პროდუქტიული დღე უნდა მქონდეს. კარგი, მოდი ავიღოთ ჩვენი ნივთები, აბა. ავიღოთ. აუ, რა ორი მონეტა ყვითელი და წითელი. სურვაში ავიღე. ვაიმე, რა მაგარი გოგო ხარ, რა მაგარი. მათემატიკა. არ ქონდა? რაც? ცხელა გარეთ, არ გინდა შეკვრა. მოდი, მე დავიჯერ. ის ჩემია? ის ზედა? არა, ეგ ჩემია. კარგი. მე ასე გამოვიყურები, სოფია ასე გამოიყურება. წავედით სახლში. მოვედით ხატვაზე, სოფია მიდის არტ კლასში, არტ ტრიალზე არის სტუდია და მინდა გაჩვენოთ როგორი სილამაზებია. რამდენი სამი თვეა დადის ხო ნაირად ეს? სამი თვე დადის და სოფიას აქვს ნიჭი. რაღაცნაირად ხო იცი დედები სულ ცდილობ ხოლმე რომ აი ნიჭი ნიჭი, მართლა ნიჭი აქვს და არ უყვარს ხატვა. და ძალიან მიხარია თქვენთან რომ დადის, მადლობა. მადლობა. ჩვენ ადრე მოვედით, ეხლა რომ თქვენთვის მოჩვენებინა ბავშვები მოვლენ ცოტა ხანში და აბა სოფია მაშინ რას აკეთებ? დედიკოს რო სიკვდილს მზადებს. აი ხო, არ ნახავ, კარგი. ეს ამოიღებ და გაჩვენებ. აი ესეთი აი არ დამინახია საერთოდ. არ ვუყურებ, საერთოდ არ ვუყურებ, აი. და რა ლამაზია და როგორი ფერებია. ეს მე დიდ ჩარჩოში უნდა დავკიდო სახლში. მადლობა დედიკო. მიყვარხარ დედიკო.